დარღვათა კოდექსი ცვლილების შეტანის შესახებ კანონპროექტი პირველი მოსმენით ქალბატონი თამარ ხიდაშელი წარმოგვიდგენს. გამარჯობათ კოლეგებო, მოგესალმებით. პირველი მოსმენით წარმოგიდგენთ საქართველოს კანონის პროექტს საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვევართა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. აღნიშნული ცვლილებით საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვევართა კოდექსს ემატება მუხლები, რომელიც ადმინისტრაციულ სამართალდამღვევად აცხადებს სექსუალურ შევიწროებას შრომითი ურთიერთობების დროს, შრომითი ურთიერთობებისას და ასევე სექსუალურ შევიწროებას. აღნიშნული კანონპროექტის მომზადება განაპირობა საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებამ. კერძოდ მოგიხსენებათ, საქართველოს სახელმწიფოს ხელმოწერილი აქვს ევროსაბჭოს ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრევენციისა და აღკვეთის შესახებ სტამბულის კონვენცია. ჯერჯერობით კონვენცია რატიფიცირებული არ არის, თუმცა იგეგმება უახლოეს პერიოდში მისი რატიფიცირება და აღნიშნული კონვენცია სახელმწიფოს ავალდებულებს შეიმუშაოს საკანონმდებლო დონეზე, ადმინისტრაციულ ან სისხლისსამართლებრივ დონეზე დასჯადი გახადოს სექსუალური შევიწროება. გარდა ამისა, საქართველოს კანონი გენდერული თანასწორობის შესახებ, რომელიც უკვე მიღებულია და მოქმედი კანონია, დაუშვებლად აცხადებს სექსუალურ შევიწროებას შრომითი ურთიერთობების დროს. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ფორმულირება კანონში არსებობს, არ არსებობს მექანიზმი, რომელიც ამქმედების მსხვერპლს მისცემდა საშუალებას, რომ თავისი უფლებები დაეცვა. გარდა ამისა, საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის 2015 წლის ანგარიშის მიხედვით სექსუალური შევიწროება წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე უფრო გავრცელებულ და მაგრამ ამავე დროს დაფარულ პრობლემას, ვინაიდან ადამიანები ვერ აცხადებენ, ღიად ვერ საუბრობენ ამ პრობლემის შესახებ. თუმცა უკანასკნელ პერიოდში იყო ერთი შემთხვევა, როდესაც სექსუალური შევიწროების მსხვერპლმა საჯაროდ ისაუბრა იმაზე, რომ შრომითი ურთიერთობების დროს ის ხდებოდა სექსუალური შევიწროების მსხვერპლი. ჩვენ შესაბამისად ამ დასაბუთებიდან გამომდინარე, საერთაშორისო ვალდებულებიდან გამომდინარე და უკვე არსებულ საკანონმდებლო სივრცეში არსებული ჩანაწერიდან გამომდინარე გთავაზობთ ადმინისტრაციულად დასჯადად გავხადოთ სექსუალური შევიწროება შრომითი ურთიერთობებისას და ასევე სექსუალური შევიწროება საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. ამ შემთხვევაში როგორ განვითარდება შემდეგ, რა მოხდება იმის შემდეგ, რაც პირი განაცხადებს, რომ ის არის შევიწროების მსხვერპლი? შესაბამის ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა ოქმს შეადგენენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და იმ შემთხვევაში, თუ დამრღვევი არ ეთანხმება იმას, რომ არ ეთანხმება ადმინისტრაციული სამართალდამღვევათა ოქმის შინაარს, ეს შესაძლებელია გასაჩივრებული იქნას საბოლოო ჯამში საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს სასამართლო. ეს არის ამ ცვლილებების მთავარი არსი. მე ვარ მზად უპასუხო შეკითხვებს. ანუ გედი, მე მივესალმები თქვენს მზაობას, რომ კანონპროექტს მხარი დაუჭიროთ შენიშვნების ანუ იმის გათვალისწინებით, რომ შენიშვნები მხედველობაში იქნება მიღებული, თუმცა რამდენიმე ასპექტში ალბათ ვერ დაგეთანხმებით თქვენ თვლით და თქვენ თქვით, რომ შეიძლება ადამიანური ურთიერთობები ავკრძალოთ მსგავსი ტიპის ფორმულირებებით. ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში სექსუალური შევიწროება დასჯად იქმედება, თუმცა არ გვაქვს იმის მტკიცებულებები, რომ ამ ქვეყნებში ადამიანური ურთიერთობები არ ხდება, იგივე იქნება ეს სამსახურში თუ სხვა ტიპის სოციალური ურთიერთობების დროს. ეს კანონის ეს პროექტი მე არ ჩავთვლიდი, რომ საშიშია პირიქით. ეს პროექტი მიმართულია იმისკენ, რომ ადამიანებს შეუქმნან ყოველგვარი ზეწოლისაგან, მათ შორის სექსუალური ზეწოლისა და შევიწროებისაგან თავისუფალი სამუშაო გარემო. და იმ შემთხვევაში, თუ ისინი რამე საფრთხეს იგრძნობენ, მათ უნდა ქონდეთ საშუალება, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა უფლებასთან მიმართებაში, მათ უნდა ქონდეთ საშუალება, რომ თავისი უფლებების დაცვა მოითხოვონ. ეს სახელმწიფოს ვალდებულებაა. გარდა ამისა, კიდევ ერთხელ გავიმეორებდი სახალხო დამცველის ანგარიშში მოყვანილ
მოსაზრებას იმის თაობაზე, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უჩინარი პრობლემა, იმიტომ რომ ჯერ ერთი ადამიანებს ერიდება სოციალური სტერეოტიპებიდან გამომდინარე ამ პრობლემაზე საუბარი და მეორე ის, რომ არ არსებობს მექანიზმი, რომელიც ამ ადამიანებს მისცემდა მსგავსი ტიპის შევიწროებისაგან თავის დაცვის საშუალებას. მე მინდა ყველას კიდევ ერთხელ მოგიწოდოთ, გადავდგათ ნაბიჯი საზოგადოებისკენ, გადავდგათ ნაბიჯი ადამიანთა იმ ნაწილისკენ, რომელიც მსგავსი ტიპის შევიწროებას განიცდის და საქართველოს პარლამენტისგან, საქართველოს ხელისუფლებისგან ადეკვატურ ნაბიჯებს ელოდება. სხვადასხვა შეგახსენებთ, რომ როდესაც ერთ-ერთი მსგავსი ფაქტის შესახებ გახდა ცნობილი, ჩვენი მისამართით არაერთი მოწოდება ისმოდა. მით უმეტეს ამას ევალება ვალდებულება საერთაშორისო ორგანიზაციის წინაშე, საერთაშორისო კონვენციით დაკისრებული ვალდებულება, რომელიც პირდაპირ გვეუბნება, რომ აუცილებელია ადმინისტრაციული ან სისხლისსამართლებრივი წესი დაჯდადი გავხადოთ მსგავსი ტიპის ქმედება. ჩვენ წავედით უფრო ლიბერალური კუთხით, სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებთან კონსულტაციების შედეგად ჩავთვალეთ მიზანშეწონილად, რომ არ არის აუცილებელი სისხლისსამართლებრივი წესი დაჯდადი იყოს მსგავსი ტიპის ქმედება, შეიძლება არ აღწევდეს იმ ზღვარს, რომელიც სისხლის სამართლის წესით ითვალისწინებს დაჯდას, თუმცა აუცილებელია მსგავსი ტიპის ქმედება რაღაც დონეზე იყოს დაჯდადი და ამ შემთხვევაში ყველაზე ადეკვატური ადგილი ნამდვილად იყო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი. მადლობა ყურადღებისთვის.